ეკონომიკის სამინისტრომ კახი კალაძის კომპანიას საინვესტიციო ვალდებულებები გაუხანგრძლივა. განცხადება ცოტა ხნის წინ ზურაბ პოლონიკაშვილმა გააკეთა. Arsenal Development-ს ქვეყანაში 700 მილიონი ინვესტიცია უნდა განეხორციელებინა, თუმცა ინვესტირება კრიზისმა შეაჩერა. რატომ დაუწესა მთავრობამ კალაძეს შეღავათი? ლელა ციკლაური განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ლელა, გისმენთ. Როგორც ეკონომიკის განვითარების მინისტრი ზურაბ პოლონიკაშვილის განცხადებიდან ჩანს, კახი კალაძე საქართველოში ჩამოვიდა არამარტო იმიტომ, რომ ესტონეთის საქართველოს საფეხბურთო მატჩის დროს საქართველოს კარი, არამედ საკუთარი ბიზნეს ინტერესებიც დაეცვა. საუბარია 700 მილიონიან ინვესტიციაზე, რომელიც უნდა განხორციელებულიყო არსენალის მთაზე, უნდა აშენებულიყო რამოდენიმე საცხოვრებელი კომპლექსი და ამას ემატებოდა რამოდენიმე ასევე ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა. თუმცა ქრონიკის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა არსენალის მთაზე, იქ ჯერ კიდევ არ დასრულებულა დემონტაჟი საბჭოთა პერიოდის ყაზარმების. გუშინ გვიან ღამით შეხვდა ზურაბ პოლონიკაშვილი კახი კალაძეს და კალაძემ მას თხოვა, რომ საკუთარი საინვესტიციო ვალდებულებები კიდევ რამდენიმე თვით გადაედო მინისტრისგან. კალაძემ თანხმობა მიიღო. ხსენებათ, რომ ეს თემა დიდი ხანი არის გაურკვევლად იყო დატოვებული. ჩვენ შევთანხმდით, რომ ორივე მხარე ვეცდებით მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ პროექტის განვითარებას, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ეკონომიკის განვითარებისთვის. და აქედან გამომდინარე, ახლოს მომავალში მოგეხსენებათ, ჩვენ ძალიან ინტენსიური კონტაქტი გვაქვს და ძალიან აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა ბაზრებზე, რათა მოვიზიდოთ ინვესტორები უშუალოდ უძრავი ქონების სექტორში. აქედან გამომდინარე, ყველანაირი თანხმობა განაცხადა, რათა ეს კოოპერირება შედგეს. სახელმწიფო შეეცდება ორ მხარეს შორის წარმოშობილი დავა და პრობლემები მოლაპარაკებების გზით გადაწყდეს და ლოიალური იქნება ყველა ინვესტორის მიმართ, თუმცა ეს ყველას არ შეეხება რაღაც აკვირველია და თუ კი ინვესტორსა და მთავრობას შორის დადებულ კონტრაქტის დროს დაირღვევა ყველა პირობა, ამ შემთხვევაში უკვე სამართლებრივი საკითხი დადგება და მას შეუწყდება კონტრაქტი, თუმცა ცდილობს ხელისუფლება, რომ ეს არ გააკეთოს, ჯერ კონტროლის პალატა ჩაერთო ამ საქმეში და ის თავად გააკონტროლებს იმ უწყებების მონიტორინგს, რომელსაც ეს უწყებები ახორციელებს ლებენ ინვესტორსა და მთავრობას შორის დადებულ კონტრაქტების შესრულებასთან დაკავშირებით და ის დასკვნას უახლო ეს მომავალში დადებს. ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს თვითონ თვით სახელმწიფო რამდენად ასრულებს თავზე მონიტორინგის დაკისრებულ მონიტორინგის უფლებებს, ანუ რამდენად ამოწმებს, რამდენად მონიტორინგს უწევს კონტროლ შესაბამისად აღებული პრივატიზირების დროს კერძო ინვესტორების მიერ აღებული დაკისრებული ვალდებულებების მონიტორინგი. კონტროლის პალატის განცხადებით ყველა დაგვიანებული ინვესტიცია არის დაგვიანებული სამუშაო ადგილი, ამიტომ ის ანალიზ უახლო ეს მომავალში დადებს, რის შემდეგაც არ არის გამორიცხული, რომ რამდენიმე ინვესტორს და მთავრობას შორის დადებული კონტრაქტი შეწყდეს.